მეორე დღეა გაფიცვაა რიკოთზე, ავტობანის მშენებლობაზე, დასაქმებული მძღოლები, დაბალ ხელფასს და არანორმირებულ სამუშაო საათებს აპროტესტებენ. აქცენტს აკეთებენ შრომის უსაფრთხოებაზე, ისინი ცოტა ხნის წინ კომპანიის წარმომადგენლებსაც შეხვდნენ. საუბარია ჩინეთის სახელმწიფო სამშენებლო კომპანიაში დასაქმებულ მძღოლებზე. ისინი პროტესტის შეწყვეტას არაპირებენ მოთხოვნების შესრულებამდე. უფრო ვრცლად, რა გახდა პროტესტის მიზეზი და როგორ დასრულდა შეხვედრა, ეკაფ ხაკაძისგან გავიგებთ დეტალებს. გაფიცვის მონაწილეები მოითხოვენ 9 საათიანი სამუშაო დღის ნაცვლად 8 საათიან სამუშაო დღეს, ასევე მოითხოვენ ხელფასის გაზდას დღეში 33 ლარიდან 50 ლარამდე. ამბობენ, რომ შრომის უსაფრთხოების ნორმები მინიმალურადაც არ არის დაცული, მაგალითად მანქანით, რომელსაც ისინი მართავენ, დასაშვებია მხოლოდ 12 ტონა ტვირთის გადატანა, მათ კი გადააქვთ 60 ტონა ტვირთი. მაშინ, როდესაც ისინი მუშაობენ ურთულეს რელიეფზე, ზვავ საშიშროების პირობებში. მძღოლები ამბობენ, რომ არაპირებენ აქციის შეწყვეტას მანამდე, სანამ მათი მოთხოვნები არ იქნება შესრულებული. ურთული რელიეფია ძალიან, რომელიც ეხლა ტელევიზორშიც იყო, გზები დაკეტილია. ასეთი ზოვსასისროებ ადგილზე გვიწევს მუშაობა, რომელიც მასა მანქანაზე რაც ედება აღემატება იმას, რაც დასაშვებია და რა ვიცი, ძალიან რთული პრობლემებში ვართ. ყველანი აქ ვინც ვართ, გვაქვს 33 ლარი დღიური ანაზღაურება და მუშაობ 9 საათს. თუ აპროტესტებთ ამას, გვინდა 8 საათი ვიმუშაოთ და კონდეს 50 ლარი ხელფასს. 12 ტონიანი მანქანა დაგვაქვს 60 ტონა გრუზი. ეს ყველაფერი უსაფრთხოებას მიესაბამება, ხო? 28 დღეს იმუშავებთო და 200 ლარს დაგიმატებთ პრემიის სახითო. იმ შემთხვევაში ისიც, თუ მანქანა არ გაფუჭდება და ზიანდება, 9 საათიან სამუშაო დღეში გვიქნება 33 ლარს. რასაც არ ვეთანხმები და გვინდა 50 ლარი, რომ მოგვიქნა 8 საათიან სამუშაო დღეში. რაც ჩვენ გვეკუთრის, შრომის კოდექსი გაჩერებულია კომპანიას, სანამ არ გადაგვიქნა 50 ლარს, არცეთი არ ვართ მანქანაზე დაბრუნდო. მიუხედავად იმისა, რომ დილით ადრე მძღოლებს უკვე ჰქონდათ შეხვედრა ადმინისტრაციასთან, კომპანიის წარმომადგენელმა გვითხრა, რომ მხოლოდ მას შემდეგ, რაც გაიცნობდნენ მოთხოვნებს, გაფიცულების მოთხოვნებს, გაკეთებოდა განცხადება. შეგახსენებთ, საუბარი არის ჩინურ სახელმწიფო სამშენებლო კომპანიაზე, რომელსაც გავრცელებული ინფორმაციით არაერთ ქვეყანაში რბილად, რომ ვთქვათ, შელახული აქვს რეპუტაცია, როგორც ჩანს, პრობლემები აქვს საქართველოში. თუ გავითვალისწინებთ ბოლო დროს ავტობაზე განვითარებულ მოვლენებს, პრობლემები აქვს როგორც მშენებლობის ხარისხთან, ასევე შრომის უსაფრთხოებასთანაც. ეხლა ვერაფერზე ვერ გიპასუხე. 9 საათი. მე ხომ არ ვიცი. დროს და 50 ლარი დღიურად. კი ბატონო, ეს ჩვენ მეუბნები, კი ბატონო. ვინც არის მომთხოვნი, ავტორი ვინც არის ამ მოთხოვნების, იმას უნდა გავისაუბროთ, კი ბატონო. 12 ტონა შესაძლებელი აი ამ საკითხო მანქანაში. ეხლა მიგავაგრძელებ ძალიან, რა? ეგ გასარკვევი, ეს თქვენი პოზიცია არის, ჩვენ მეუბნები. ეს პოზიცია არის. ერთი ძაბი, ხო, რანაირად ვაბარებ? გასაგებია მესმის, მაგრამ ხომ უნდა ჩამოგავო, გავერკვეთ რა სიტუაციაში? კომპანია ხვალგანაცხადებს, როგორი იქნება მათი პასუხი მძღოლების მოთხოვნაზე, გაფიცულები კი გაფიცვას აგზელებენ.